340 მილიონი დოლარის თაღლითური კრიპტოსქემა. Пирамиდა მთელ მსოფლიოში და მილიონობით ლარის ქონება საქართველოში. ფაქტის ნაწილი საქართველოში მდებარე ძვირადღირებული მოძრავ-მოძრავი ქონებები შეიძინა, რითაც უკანონო და დაუსაბუთებელი შემოსავლის ლეგალიზაცია მოახდინა. ბინები, ავტოსადგომები, ძვირადღირებული მანქანები. ამერიკის შავ სიაში მყოფი რუსეთის მოქალაქე ახლა საქართველოს პროკურატურის შავ სიაშიცაა. Verbaluri nota, ganemarta, uarqopiti damokidebuleba. Norvegiis elchi sagareo sakmeta saministroshi da Sulkhan Molashvilis ojakhi Norvegiis elchostan. Gamovide da daafiksiros, ro es araris Norvegiis mtavrobis pozitsia. Ra damsakhurebistvis miigo Saakashvilma ადამიანის უფლებათა დამცველის პრიზი. Როდესაც ნორვეგიაში ადამიანის უფლების დარგში ენიჭება ჯილდო მიხეილ სააკაშვილს, ნუ ეს არის უბრალოდ ცინიზმი. დიდი ფასდაკლება დიდ მარკეტებში. Ვერ პროდუქტზე არის ფასდაკლებები და საკმაოდ სერიოზული. Რამ გამოიწვია სურსაძე ფასების დაწევა და რა ღირს პირველადი მოხმარების პროდუქტები? Ეს არის შედეგი იმ პროცესისა, რომელიც დაიწყო თებერვლის დასაწყისში, მას შემდეგ რაც მაღალ ფასდამატებზე იქნა აქცენტი გაკეთებული საქართველოს პრემიერ-მინისტრის მხრიდან. Მიმდინარეობს მუდმივი სამუშაო პროცესი, რომ კიდევ უფრო მეტი ფასდაკლებები და აქციები გაკეთდეს. ეკონომიკური გუნდი, კონკურენციის სააგენტო, ბიზნესი, მოლაპარაკეები გრძელდება. ეთერშია კურიერი 9:00-ზე. Natia Lazashviltan da David Kakuliastan ertat. Კონკურენტ კურიერ 9:00-ზე დღეს 28 მარტია გიყვები დღის მთავარ თემებს და მოვლენებს საღამომშვიდობისა. Საღამომშვიდობისა. Globaluri criptopiramida da kseli, romelmats taghlituri gzit 340 milioni dolaris kapitalizatsia moaghtina sakartveloshi dgashifrulia. Egret zodebuli chkviani kontraktebis shemknel sakartveloshi arsebuli khonebis gankarmis upleba agar aks. Vladimir Akhotnikovs momgebiani biznesi sakartveloshi tsamgebianat ekts'a. Qazakhi tsarmoshobis rusetis mokhalake, romelis cheertebuli shtatebis shavsiashia sheqvanili, akhla sakartveloshi dzebna gamotsxadebuli. Daqadagebulia 2 milioni laris udzravi khoneba, matchoris vakis პრესტიჟული დასახლებების ბინები, ავტოსადგომები და ძვირადღირებული ლექსუსი. Დიდი ოდენობით უკანონო შემოსავლის ლეგალიზების ფაქტზე სისხლის სამართლის საქმეს საქართველოს პროკურატურამ შეერთებული შტატების შესაბამის უწყებებთან თანამშრომლობის შედეგად აღწერა. არ არის გამორიცხული, რომ ახოტნიკოვის გარდა გამოძიების არეალში მოხდნენ ანალოგიური საქმიანობით დაკავებული სხვა ფიზიკური თუ იურიდიული პირები. ფორსაჟის შემქმნელების საკუთარ პროექტს ლეგიტიმური და დაბალი რისკის მქონე მომგებიან ინვესტიციად ასახებდნენ, თუმცა მსხვერპლი ინვესტორების დიდ ნაწილს უკან არც ერთი ცენტი არ დაბრუნებიათ. კრიპტოთაღლითების ამერიკულ შავ სიაში, რომელშიც ყველა რუსეთის მოქალაქეა ვლადიმერ ახოტნიკოვი პირველი წერია, სავარაუდოდ ის ლადო მას შემდეგ გახდა, რაც საქართველოში გადმობარგდა. Am corpusi ertertii bine, avtosadgomebi da zviradghirebuli, avtomobili rusetis mokhalakes ekutnis, tumtsa 2 milion larze meti ghirebulebis udzravi khonebis gamoqenebas Vladimir Akhotnikovi vegar shezlevs prokuratura mis sakhelze registrirebuli khoneba mas shemdeg daaqadaga rats gairkva rom 44 tslis mamakatsma es qolaperi ukanonod mitvisebuli tankhit sheidzina. Რუსეთის მოქალაქის მიმართ საქართველოში უკანონო შემოსავლების ლეგალიზების ფაქტზე სისხლის სამართლის დევნა დაიწყო. Კურიერის ინფორმაციით ის უკვე ძებნილ პირთა სიაშია და მის დასაკავებლად ინტენსიური საგამოძიებო მოქმედებები მიმდინარეობს. Გამოძიების ინფორმაციით რუსეთის მოქალაქემ დანაშაულებრივ ჯგუფთან ერთად 2019 წელს შექმნა საინვესტიციო პლატფორმა ფორსაჟი, რომელიც ეგრეთ წოდებული პირამიდის პრინციპით მუშაობდა. სხვადასხვა სახის ინვესტიციების სანაცვლოდ დანაშაულებრივი ჯგუფის წევრები დაზარალებულებს მომგებიან პირობებს თავაზობდნენ. ამ თაღლითური ფინანსური პირამიდით სულ 340 მილიონი დოლარი მიითვისეს, თანხები გადაინაწილეს და პლატფორმაც გააუქმეს. Საქართველოს პროკურატურამ ამერიკის შეერთებული შტატების კომპეტენტურ ორგანოებთან აქტიური თანამშრომლობისა და ჩატარებული გამოძიების შედეგად განსაკუთრებით დიდი ოდენობით უკანონო შემოსავლის ლეგალიზაციის ფაქტზე სისხლის სამართლებრივი დევნა უცხო ქვეყნის მოქალაქის მიმართ დაიწყო. ბრალდებულმა განსაკუთრებით დიდი ოდენობით თანხები ეტაპობრივად საქართველოში შემოიტანა, რომელიც პირად და მასთან დაკავშირებული ფიზიკური პირების საბანკო ანგარიშებზე განათავსა. ასევე თანხის ნაწილი საქართველოში მდებარე ძვირადღირებული უძრავ-მოძრავი ქონებები შეიძინა, რითაც უკანონო და დაუსაბუთებელი შემოსავლის ლეგალიზაცია მოახდინა. კიბერდანაშაულისა და ფულის გათეთრების წინააღმდეგ ბრძოლა საქართველოს პროკურატურის ერთ-ერთ პრიორიტეტულ მიმართულებას წარმოადგენს.
საქართველოში ძებნილ რუსეთის მოქალაქეზე სპეციალური განცხადება ამერიკის იუსტიციის დეპარტამენტმაც გაავრცელა. დოკუმენტში წერია, რომ ვლადიმერ ახოტნიკოვი სხვა პირებთან ერთად თაღლითურად მილიონობით დოლარს დაეუფლა. კომპიუტერული თაღლითობის მუხლით ამერიკის შესაბამისმა ორგანოებმა დანაშაულებრივ სქემაში მონაწილეებს ბრალით წარუდგინა. Ეს ძმები ზუბალაშვილების ქუჩაა. კურიერმა გაარკვია, რომ 44 წლის ვლადიმერ ახოტნიკოვი ამ ბინაში მეუღლესთან ერთად ცხოვრობდა. მეზობლები რუსეთის მოქალაქეს არ იცნობდნენ, თუმცა ხშირად ხედავდნენ ცოლ-ქმარს ერთად. ადგილობრივების თქმით უკვე თვეებია ახოტნიკოვების ოჯახი აღარ უნახავთ. ხშირად ხედავდი ხოლმე ახ მოძრაობდნენ ხოლმე, როგორც თემთად არიობდნენ, შესაძლოა მეუღლეები. დიდი ხანი არ გინახავთ? კი. დაახლოებით თვეზე მეტი იქნება, ორი თვე ალბათ მიახლოებით, რომ აღარ შემინიშნოს. არც ერთი და არც მეორე. საერთაშორისო თაღლითობაში ბრალდებული დანაშაულს არ აღიარებს და თანამშრომლობს გამოძიებასთან. ეს ინფორმაცია კურიერს ინტერესების დამცველმა მიაწოდა. ადვოკატის თქმით, ახოტნიკოვამ ჩვენება გამოძიებას რამდენიმე თვის წინ მისცა, მაშინ როდესაც ის უკანონო შემოსავლის ლეგალიზების საქმეზე მოწმის სტატუსით გამოკითხეს. არ დასტურდება, რომ ეს არის უკანონო შემოსავალი. Როგორც მოწმის სტატუსით ვლადიმერ ახოტნიკოვს მისული აქვს ჩვენება გამოძიებაში და მას წარდგენილი აქვს და მითითებული აქვს ის გარემოებები, რომ მას გააჩნია ბიზნესი, გააჩნია სხვადასხვა სახის შემოსავალი და მისი ნებისმიერი, ასე ვთქვათ, ის თანხა, რომელიც მას გააჩნია და შეიძლება ქონება, ეს არის მისი ლეგალური შემოსავლიდან მიღებული ფულადი თანხები. ადვოკატმა ახოტნიკოვის ადგილსამყოფელის შესახებ დასმულ კითხვაზე პასუხს თავი არიდა, თუმცა დაადასტურა, რომ რუსეთის მოქალაქემ საქართველო რამდენიმე თვის წინ დატოვა. კურიერის ინფორმაციით, ბრალდებული ახლა დუბაიში იმყოფება. ბრალი, რომელიც საქართველოს პროკურატურამ ახოტნიკოვს წარუდგინა, 9-დან 12 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. Norvegijos Elči dnes sagareo sakmeta saministroši iqo dabarebuli Helen Sand Andersens Mikhail Saakašvilis gamo usaqvedures. Uprosorat ki misi kveqnis konservativuli partiis gamo, romelmats sva kveqnis braldebuli da mzhavrdebuli eksprezidenti daajildova. Nulovani tolerantoba qvelani tsixeshi sitqvebi, romlebits Saakašvilis khelisuflebis devizat iksa dnes Norvegijel diplomat sakutar saelchostanats cheaxsenes. Sagareo sakmeta saministroši mislomde Elčisgan ganmartebebi Sulkhan Molashvilis da Buta Robakidzis ojakhebma moitkhoves. Mikhail Saakašvili, რომელიც ორ საქმეზეა გასამართლებული და კიდევ სამზე მის წინააღმდეგ სისხლის სამართლის საქმე აღძრული, ნორვეგიაში ადამიანის უფლებებისა და დემოკრატიისთვის ბრძოლის გამო დააჯილდოვეს. არადა თუ რამე ირღვეოდა საქართველოში სააკაშვილის მმართველობის დროს, ეს პირველ რიგში ადამიანის უფლებები იყო. ის რაც არ იცის, ნორვეგიის მემარჯვენე ცენტრისტულმა პარტიამ, რომელიც 8 წელი კოალიციურ მთავრობაში იყო და რომელსაც დღეს ყოფილი პრემიერ-მინისტრი ხელმძღვანელობს, უკვე იცის ნორვეგიის ელჩმა. დიპლომატმა დღეს ეგრეთ წოდებული ვერბალური ნოტა, ანუ დიპლომატიური საყვედური მიიღო. Კონკრეტულად, როგორ გამოხატა საყვედური და მკაცრი ტონი საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრომ? ქართული უწყების განმარტება ვიცით, რა განმარტებას აკეთებს ნორვეგიის დიპლომატიური მისია? ქეთი ზანთარაია ისაუბრებს. Საგარეო საქმეთა სამინისტრომ დღეს ნორვეგიელ დიპლომატს კიდევ ერთხელ განუმარტა იმის შესახებ, თუ რა მდგომარეობა და ვითარება იყო მიხეილ სააკაშვილის მმართველობის დროს სწორედ ადამიანის უფლებების დარღვევის. თვალსაზრისით, დღის მეორე ნახევარში მივიდა დიპლომატი საგარეო უწყებაში, დაახლოებით ნახევარსაათს გაგრძელდა მინისტრის პირველ მოადგილესთან, ლაშა დარსალიასთან შეხვედრა, თუმცა საგარეო საქმეთა სამინისტროს დატოვების შემდეგ ელჩს დამატებითი განმარტება თუ რა კითხვები დაუსვეს მას და რასთან დაკავშირებით მოსთხოვეს ინფორმაციის მიწოდება აღარ განუმარტავს. გადაგვამისა მართა საელჩოში, რომ უფრო მეტი ინფორმაცია მიგვეღოს სწორედ საელჩოს მხრიდან, თუმცა დღის ბოლოს საელჩომაც მიგვითითა, რომ გვეხელმძღვანელა მხოლოდ იმ ინფორმაციით, რომელიც საგარეო საქმეთა სამინისტრომ გავრცელა. Norvegieli diplomati საგარეო საქმეთა სამინისტროში დღის მეორე ნახევარში მივიდა. Helen Sand Andersens-ი უწყებამ კონკრეტული მიზეზით დაიბარა. ნორვეგიის ელჩთან მძიმე საუბარი შედგა. ოფიციალურმა თბილისმა უშუალო დიპლომატისგან მოითხოვა ინფორმაცია მიხეილ სააკაშვილისთვის ადამიანის უფლებების ხელშეწყობისთვის ჯილდოს გადაცემის თაობაზე. განხილვის თემა იყო თავად ელჩის მიერ გაკეთებული კომენტარით, სადაც დიპლომატმა გაუცება გამოთქვა სააკაშვილის თემის ტერორისტ ბრეივიკთან შედარების თაობაზე. Helen Sand Andersens-მა საგარეო უწყება განმარტების გარეშე დატოვა. უწყებაში დაბარების მიზეზებზე და ქართული მხარის პოზიციაზე შეხვედრის დასრულებიდან მალევე სამინისტრომ განცხადება გაავრცელა, სადაც წერია:
საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროში ელჩს განემართა ქართული მხარის უარყოფითი დამოკიდებულება აღნიშნული ფაქტის გამო, რაც დაკავშირებულია მიხეილ სააკაშვილის მართველობის პერიოდში ხელისუფლების მხრიდან ადამიანის უფლებების დარღვევის და ძალაუფლების გადამეტების ფაქტებთან, რომელზეც მიხეილ სააკაშვილი და მისი მთავრობის არაერთი წარმომადგენელი მსჯავრდებულია ან უკვე მოიხადეს სასჯელი. როგორც უცხებაში აღინიშნა ნორვეგიის კონსერვატიული პარტიის აღნიშნული ნაბიჯი, ხელს არ უწყობს ქართულ საზოგადოებაში დეპოლარიზაციას და შეურაცხმყოფელია სააკაშვილის მართველობის პერიოდში ჩადენილი დანაშაულებრივი ქმედებების მსხვერპლი მოქალაქეებისა და მათი ოჯახის წევრებისთვის. როგორც შეხვედრაზე ნორვეგიის სამეფოს ელჩმა აღნიშნა, მიხეილ სააკაშვილისთვის ჯილდოს გადაცემა არ წარმოადგენს ნორვეგიის მთავრობის პოზიციას და კონკრეტული პოლიტიკური პარტიის ინიციატივაა. ის რაც დღეს იკადრეს, არის სერიოზული სირცხვილი ჩვენი ქვეყნისთვის, როცა ნორვეგიის ელჩი ამის გამო დაიბარეს. ნორვეგიის ელჩის საგარეო უწყებაში დაბარება გააპროტესტეს ნაციონალურ მოძრაობაში, პარტიის თავმჯდომარის თქმით. სააკაშვილმა ჯილდო დამსახურებულად მიიღო. ანერვიულებთ პრეზიდენტ სააკაშვილის ჯილდო, რომელიც გადასცეს ნორვეგიელებმა და სხვათა შორის ძალიან მნიშვნელოვანი ჯილდოა და ეს ჯილდო მიღებული აქვს მაია სანდუს. პირი გამოირეცხონ ხოლმე, სანამ სააკაშვილს ახსენებენ. თბილისის რეაქცია სწორი პოლიტიკური ნაბიჯია მართველი პარტიისთვის. სახელისუფლებო გუნდში აცხადებენ, რომ ნორვეგიის კონსერვატიული პარტიის გადაწყვეტილება პასუხს ითხოვდა. სწორია, ნებისმიერ შემთხვევაში, ნებისმიერ ქვეყანაში, ეს დემარში განსახორციელებელია და ელს გარკვეული პრეტენზიები ამასთან დაკავშირებით უნდა წაუყენოთ. არასწორია, რა ლოგიკურია, რა თქმა უნდა, რომ აჯილდოვებდეს სააკაშვილს დემოკრატიას შეტანილი წვლილისთვის, ან ადამიანის უფლებების განვითარებაში მისი ციხევისაც ახსოვს. საქართველოს მოქალაქეს რომ ეტყვი, რომ მიხეილ სააკაშვილს ვაჯილდოებ დემოკრატიის და ადამიანის უფლებების საქმის შეტანილი წვლილისთვის, ეს რასაკვირველი აქმული იქნება ცინიზმად. ნომინაცია მთავარი მიზეზი, რის გამოც ოპოზიციური პარტიების უმრავლესობისთვისაც ნორვეგიის კონსერვატიული პარტიის გადაწყვეტილება მიუღებელია. პოლიტიკურ პარტიებში ამბობენ, რომ სააკაშვილის მართველობის დროს ყველაზე ბევრი კითხვა სწორედ ადამიანის უფლებების დარღვევის მხრივ იყო. მე ვფიქრობ, რომ სხვა ფორმის შერჩევა შეიძლებოდა, რომ დემოკრატია და ადამიანის უფლებები ნამდვილად იყო აქილევსის ქუსლი მიხეილ სააკაშვილის მართველობის. მე ქართულ ცნებაზე ვბრასდები, იმიტომ რომ მათ წაიყვანეს ვითარება ისე, რომ ეს შესაძლებელი გახდა. ვინ უნდა დაიჯეროს საქართველოში და როგორ უნდა დაიჯეროს მიხეილ სააკაშვილის ადამიანის უფლებების დაცვის, ესე ვთქვათ, რაღაცა წვლილი თუ წილი მსოფლიოში, როდესაც ჩვენ გვაქვს სტრასბურგის გადაწყვეტილებები კონკრეტულ სახელმწიფო მმართველობაში და რაც არავის არ ჭირდება სტრასბურგის გადაწყვეტილება, ყველა ჩვენ თავზე გამოცადეთ ის პერიოდად ძალიან კარგად გვახსოვს. სააკაშვილისთვის პრიზის გადაცემას ცინიზმი უწოდეს სახელისუფლებო გუნდში. ქართული ოცნების ლიდერების განცხადებით ნორვეგიის ელჩს არც ამ საკითხზე გაკეთებული შეფასებები უნდა უგვირდეს. როდესაც ნორვეგიაში ადამიანის უფლებების დარგში ენიჭება ჯილდო მიხეილ სააკაშვილს, ეს არის უბრალოდ ცინიზმი. რაც შეეხება ბრევიკთან შედარებას, მე ერთ-რამეს ვიტყოდი, რომ პრინციპული განსხვავება ერთადერთია ბრევიკსა და სააკაშვილს შორის. ბრევიკმა შეიწირა მხოლოდ 77 ადამიანის სიცოცხლე და სააკაშვილმა შეიწირა ასეულობით ადამიანის სიცოცხლე ციხეებში, აგვისტოში და ასე შემდეგ. ეს არის პრინციპული განსხვავება. ბრევიკი იყო ადამიანი, რომელსაც თავად გამოკრა სასხლე წყირდა ამით დახოცა ბევრი ადამიანი და მიხეილ სააკაშვილმა შექმნა სისტემა, სადაც ბევრი ხელის გამომკვრელი სასხლეზე ხელის გამომკვრელი ადამიანები და ისე ხოცავდნენ ამ ადამიანებს. უკიდურესი ცინიზმია. დურესი ცინიზმია, რომ მიხეილ სააკაშვილს ჯილდო მიანიჭო ადამიანის უფლებების დაცვის სფეროში. აი, მაინც და მაინც ყველაზე დიდი ბოროტება, ყველაზე დიდი ბოროტული სისტემა, სადაც შექმნა საპირისპირო მტკიცებულების შექმნა და გათეთრება სააკაშვილის, არის უკიდურესი ცინიზმი ქართული საზოგადოების, ქართული სახელმწიფოს და ქართული ხალხის მიმართ. ნორვეგიელი დიპლომატი საგარეო საქმეთა სამინისტროში დაბარებამდე საელჩოსთან აქციაც გაიმართა. სააკაშვილის ხელისუფლების დროს დაპატიმრებული და ნაწამები პირების ახლობლები ექს-პრეზიდენტისთვის ჯილდოს მინიჭებას აპროტესტებდნენ. მისმა რეჟიმმა და მისმა ბრძანებებმა ნულოვანი ტოლერანტობა რაც ხდებოდა საქართველოში აღვირახსნილობა იქიდან გამომდინარე იყო ეს ხალხი რომ შეიწირა მიხეილ სააკაშვილმა. ეს არის დაცინვა საზოგადოების, ეს არის ქართველი ქვეყნის და ქართველი ხალხის შეურაცხყოფა და ამიტომ გამობძანდნენ, კეთილი ინებონ და აუხსნა საზოგადოებას რა მოხდა. სურ ლინდებრეკეს სახელობის ჯილდო, რომელიც ადამიანის უფლებების და დემოკრატიული ინსტიტუტების ხელშეწყობისთვისაა, მიხეილ სააკაშვილს ნორვეგიის კონსერვატიულმა პარტიამ 25 მარტს მიანიჭა. პრიზი სააკაშვილის დედას და მის შვილს გადასცეს.
Ახალი ინტრიგა რამდენი კილოა მიხეილ სააკაშვილი და ვისი სასწორი ტყუის. გიული ალასანია სასწორზე ექს-პრეზიდენტი 58 კილოგრამს იწონის. კლინიკის სასწორი კი 6 კილოგრამით მეტ 64 კილოსა და 400 გრამს აჩვენებს. Ერთადერთი ყოფილი სახელმწიფო მეთაური, რომლის წონაც და კვების რაციონში შემავალი კალორიები მედიის ყოველდღიური თემაა. Მაგალითად, დღეს დედაშვილთან პომიდორ შეზავებული ერბოკვერცხით მივიდა. Შედეგად დღის წესრიგში დადგა სააკაშვილის მომნენებელი სისტემაც. Ექიმები აცხადებენ, რომ დღეს მიტან Lisakovisa Kashulis Tulat Mosanelebelia. Biomedis director Madreski de Ramden Memnishlo and Detal Zeisa Obradres Nobelich de Barom Shuditz Ramartis Akcia Bizdrosa Kashulis Quebis Ration Imra Opero Anigata. Iskargatikova Tumzatson was the Uarsats had the Biomedis Administratia Irzmunebarum, Patimaritsonas Mkatsra ta controls the two outcrops from Imateps, Sakovis Mirebus Schwitz. Ex-President Yahla Sakovs the Meta Europe Lekim Epselo de Bada Atshadepstrom, Helisupleba Polonel Medicosep Squarana Shiarushups. Შეერთება ახალი სახალხო დამცველებს, რომელიც მისი წინამორბედის შექმნილ კონსილიუმს უახლოეს დღეებში შეხვდება. Ანუ კაბო ავაგვეტყვის ამასობაში რას აპირებს პენიტენციური სამსახური და მისი სამედიცინო დეპარტამენტი, რომელსაც ვიამედმა ჯერ კიდევ ერთი კვირის წინ მიმართა. Da, concretul gazdeșcotilebastan dacă o șirebit pe intențiuri samsahuri, gergerobit ar sau propstumța, pe intențiuri samsahuri, sa medicino departamentis Helmzvaneli, Mihail Saakashvilis moutsodebs, gaitualistinos, echimebis recomandacie, bida malhazurt kmelidze ahnișnaus rom, Mihail Saakashvili uarsambops, sa medicino manipulacie, bze uarsambops, medicamente bis mirebasada, parenteralur, coibaze, igibe gazdeșmebis, gaketebaze, asewe pe intențiuri samsahuri, sa medicino Departamentul Helmzvaneli აღნიშნავს, რომ პოლონელი ექიმების საქმეში ჩართვასთან დაკავშირებით ჯერჯერობით დოკუმენტი არ არის ოფიციალურად შესული, რომელიც იქნება სრულყოფილი და ამბობს, რომ დოკუმენტი ხარვეზებს შეიცავს. Გვინდა კიდევ ერთხელ განვაცხადოთ, რომ მჟავრდებული მიხეილ სააკაშვილი დღემდე არ ასრულებს ექიმების მიერ გაცემულ სამკურნალო რეკომენდაციებს. Უარს აცხადებს მედიკამენტების მიღებაზე, პარენტერალურ კვებაზე და სამედიცინო მანიპულაციებს. Კიდევ ერთხელ მოუწოდებთ მჟავრდებულ მიხეილ სააკაშვილს. Მისივე ინტერესებიდან გამომდინარე, გაითვალისწინოს ექიმების მოთხოვნა და შეასრულოს მათ მიერ მიწოდებული დანიშნულება. Რაც შეეხება მკურნალობის პროცესში პოლონელი ექიმების ჩართვის საკითხს. აღნიშნულთან დაკავშირებით, ამ დრომდე სპეციალურ პენიტენციურ სამსახურში სრულყოფილი გამართული მოთხოვნა წარმოდგენილი არ არის. Რაც შეეხება ოჯახს, რომელიც მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მძიმე მდგომარეობაზე მიუთითებს, მუდმივად ამბობს, რომ სააკაშვილი მოწამლულია ის საკვების მიღებას, შესაბამისი საკვების მიღებას ვერ ახერხებს, რასაც ექიმები რეკომენდაციას უწევენ, ოჯახი ამ შემთხვევაში ელოდება უკვე კონკრეტულ გადაწყვეტილებებს იუსტიციის სამინისტროს მხრიდან და ამბობს, რომ პოლონელი ექიმების ჩამოსვლის საკითხი სწორედ იუსტიციის სამინისტრომ უნდა გადაწყვიტოს. Ადამიანები მოწამლული და ვერ ჭამს იმ კალორიებს 1500-ს, რომელსაც ესენი ითხოვენ. Მიხეილ სააკაშვილის დედა ამბობს, რომ შვილის მდგომარეობა მძიმეა, მედიკოსების შერჩეული რაციონით კვება კი მისთვის შეუძლებელია. გიული ალასანიას თქმით, სააკაშვილი დასუსტებულია და ის 58 კილოგრამს იწონის. Როგორ ფიქრობთ ახლა 58 კილო რო გაქვს ადამიანი, უსადოდ უნდა რომ მოკვდეს? Ну а же თქვათ რომ თვითმკვლელი ადამიანი და იკლავს თავს. Giulia Alasanias გავრცელებული ინფორმაცია Viva Medis კლინიკური დირექტორის თქმით სიმართლეს არ შეესაბამება. Zurab Chaidze ამბობს, რომ პაციენტი სააკაშვილი 64 კილოგრამსა და 400 გრამს იწონის. Მედიკოსის თქმით, ექს-პრეზიდენტი ექიმების რეკომენდაციების გათვალისწინების ნაცვლად რთულად მოსანელებელი და დაბალ კალორიული საკვებით იკვებება, რომელიც ოჯახს მოაქვს. Წონას მკაცრად აკონტროლებს და მატების შემთხვევაში საკვების მიღებას წყვეტს. დღეისთვის პაციენტი იწონის 64 კილოგრამს და 400 გრამს. Uars a scădut, sam curnalu danișnul e bismireba. Სელიანმაც გავრცელა და თქვა, რომ კონსილიუმის საჭიროების შემთხვევაში თავად იღებს გადაწყვეტილებას მსჯავრდებულის მონახულების თაობაზე და ამ პროცესში სახალხო დამცველი არ ერევა. Მათ გადაწყვეტილებაში როდის შევლენ, რა ფორმით შევლენ, სახალხო დამცველი არ მონაწილეობს
ისინი თვითონ იღებენ ამ გადაწყვეტილებას, ჩვენზე არის დამოკიდებული ფორმალური ნაწილი, რაც გულისხმობს მათთვის რწმუნების გაკეთებას, რომ შევიდნენ შესაბამის დაწესებულებაში, ვივამედში. Saakashvili საზღვარგარეთ სამკურნალოდ გადაყვანას ითხოვს ნაციონალური მოძრაობა და ფიქრობს, რომ კლინიკა პასუხისგებლობის თავიდან არიდებას ცდილობს. Მომისმენია ვივამედის ოფიციალური განცხადება, რომ ისინი აქ ვერ უმკურნალებენ პრეზიდენტ სააკაშვილის რაღაცა კონკრეტული გარემოებების გამო. ამიტომ ყველაფერი მიუთითებს იმაზე, რომ პრეზიდენტ სააკაშვილის ჰუმანიტარული მისიით გადაყვანა უნდა მოხდეს იმ ქვეყანაში, სადაც მის ჯანმრთელობას და სიცოცხლეზე აიღებენ პასუხისგებლობას. Martul Gunchi Picroben, Saakashvili Smizanit, Zona Shikleba, Rizgamocis, Sherchevit, Adikwebeba, Daigaps, Mholot, Ojahis, Mitanil, Double Caloriul Sakwebs. Sa parlamenta umbravlesoba, Mouzo, Deps, ex-president, Izgaremocas, Arca Ahalisos, Twitda Zianeba. Saakashvili, Twitda Zianeba, Zuze Paktia, Tarčam Sakmes, Zugirti, Ambobsum, Virčam Sakmes, Mašin Rasmiva, Cero, Tisam Bavirum, Tu Sakmes, Virčam, Marta Davidžer, Katron, Virčam Sakmes, Mašin Ratomar, Igeps, Hvasamicin, Vomsahurebas, Romesum, Kweba, Vitu, Šesaba, Misik. Alorii mi-i gos cu agzit. Gadesc cum ați vrut câte. Să schișe uzlebeli. Amitom marti vitruilia. Mici mizania dai gos. Sunt așa. Amitom și acut mastan. Ujachis se urbește să arge algonari moulena. Tabali galurăci să sacobi. Vă sări sub rolul gadesc rupa. Mă mă uți odă. Pratmona să agașuli sujachs. Și itano să tână do galurăci să sacobi. Da arts a halison este tuita ziene bar. Omasă să porțeleș. Mihail să agașuli. Tuita ziene bar. Vera vitarșent. Xoși vergește bar. Patem risca tu vispulsa. Verbe dame. Strasburg și Aslas. Ovol jersey rotesin. Zaudrin Strasburgში მიიღეს ძალიან მძიმე მარცხი. Ოჯახი სააკაშვილის ჯანმრთელობის მძიმე მდგომარეობაზე მიუთითებს და ევროსასამართლოსთვის საჩივარს ამზადებს, რომლის მთავარი მოთხოვნა ექს-პრეზიდენტისთვის სასჯელის გადავადება და მისი საზღვარგარეთ გადაყვანა, თუმცა დოკუმენტის გაგზავნის თარიღი ისევ გაურკვეველია. Vinvizei zălăda dar am motivit Juan Martalis Garco a xler drolat samut ca bas moțe ustebnele că zrașulis solis mam dres procuratura și cine gansac pe tasa ministru seda specialur saga moțe boțe ca bas și poste vistine a avut kichila. Dimitri Chikovan în televiziune spune spolobelo biseda upleba bis dar goviz gama ucivis. Sakme odzda hut marț momhtar incident seheba. Tunța cartului mitus campania am incidentit haramuițura. Tema kide upro actualuri mașem de gahtarat scautami marzala doba specialuri ganshadeba miuduna sa cartulos prezident mada heli suplebis hoaș toga critica. Salome Zurabișulis ganshadeba maleve strulat gaiziera opoziția moțneba și prezidentii său urmac standarde și da dana șaula. Ševitant Sarcels, generalul procurator și tașii în secretă sa ministru și am postivis cinarte. David Kazerashvili, solisma telecompania Binis mplobelobisa da uplebebis darghovistvis uchivis. Nacionaluri mozdraobis samdivnos tsevris advokatma sarchelit samutsxebas dges mimarta. Pirlal rikshi es iqo Binis mplobelobis darghovis mtsdeloba ukanonot da qvelaze mishnovani ჩვენ ნახეთ ცრუ დასმენა დაირღვა არსებითად დიმაჩიკოვანის უფლებები. საკუთარი უფლებების დარღვევაში კეზერაშვილის სოლისმა პოსტივის ჟურნალისტს თავად ნათია ბერიძე კი დიმიტრი ჩიკოვანს ადანაშაულებს. საგამოძიებო უწყებები ორივე მხარის სარჩელებს განიხილავს. ნათია ბერიძე მიიჩნევს, რომ ნაციონალური მოძრაობის სამდივნოს წევრმა ჟურნალისტულ საქმიანობაში ხელი შეუშალა და მასზე ფიზიკურად იძალადა. იყო ფაქტია ძალადობა არის Albert Ravic, atamde moțme, aris video în tkicebule, bar se vops sa medicină, das cu naporma asida, dretreze, da ideba, sam haraulis, das cu nas. Dimitri Chikovans, jurnalistis mimart, cala doba și adana șaulep stavad postivit, da interes de batu rato maricaven politico sebi natia berizi suplebeps. Telecompania skithobia cu sakartolos prezident tanets, romel mat zgușin kalta mimart cala doba ze gamarta sagange bo briefingi. Salve unde a venit nou sakartolos kali prezidentis gușin deli briefingi, romel mat kalta mimart cala doba sta ușo bloba ze isaubra, da postivis kal jurnaliste cala doba spakti arski uxenedia. Esari sormagi standardisa da șercevitobi სახიფათო პრეცედენტი. Prezidentis mkhridan Sherchevit midgomaze saubroben martvel gunchits. Mamukam Dinaradze Salome Zurabishulis gultrpelobis arschera, radgan miichnevs rom tu prezidents kalta mimart zaladobis faktebi aghelobs, mashin mis chamonatvalshi jurnalistebits unda qopiliqnen. Mi ar mjera im adamianebis gultrpelobis, romelits shinaars, zalyan tsudi motsasmeni shinaarsi rom aris. Imas a protestebe da sheloba gasa protestebelis ikhos da asets aris magra meore mkhriv tkveni kolegis mimart postivis jurnalistis mimart zaladobas ara protesteben tu ki urtsmnoeba sheileba raga sakitxis mimart adamianshi politikoshi matchor chemshi gachdes eset samkhrivis sherchevit midgomebi aris zalyan tsudi ram
Martoli gundiscan განსხვავებით პრეზიდენტის ნარატივს სრულად იზიარებს და Salome Zurabishvilis გუშინ გაკეთებულ განცხადებას უწონებს ოპოზიცია. Prezidentul განცხადებას მივესალმები და რა თქმა უნდა სრულად ვიზიარებ ამ აქცენტებს. Თათიას რაც შეეხება მოვინახულე გუშინ, იმიტომ რომ ჩემი მხრიდან ეს იყო ჟესტი თანადგომის. Ამ ნაწილში გავიზიარებდი ქალტონი პრეზიდენტის კრიტიკას, რომ სახელმწიფო თითქოს ფეხს ითრევს ასეთი საქმეების გამოძიებისას. Opoziției ნაწილის მსგავსად პასუხის მგებლობას ხელისუფლებას აკისრებს პრეზიდენტიც. Მართველი ძალაკი თავის მხრივ Salome Zurabishvilis მიკერძოებულობაში სდებს ბრალს და მის მიერ გაკეთებულ განცხადებას გაუგებარს და არარეალურს უწოდებს. Ხალხთან პრეზიდენტს მე მოუწოდებდი რომ ამ შემთხვევაშიც იყოს ყველა პრეზიდენტი და ინსტიტუციის გამტკიცებელი და სუბიექტური მოსაზრებები ნაკლებად ჩართოს. Როგორ მძიმეს არ უნდა იყოს საკითხი? Ეს განცხადებაც იყო გაუგებარი, იმიტომ რომ სინამ რეალურად როცა საუბარია ხელისუფლების მხრიდან ამის წახალისებაზე, ეს არის აბსოლუტურად გაუგებარი განცხადება სინამდვილესთან არასერიოზულად. Prezidentis gushindeli განცხადება სამოქალაქო აქტივისტ თათია სამხარაძის ირგვლივ განვითარებულ მოვლენებს უკავშირდებოდა. Ინციდენტი 24 მარტის ღამეს დიმიტრი ჩიქოვანის სახლთან მოხდა. Მაშინ როდესაც დავით კეზერაშვილის ცოლის ძმის სახლში თათია სამხარაძე იმყოფებოდა. პოსტივის ჟურნალისტმა ადგილზე პოლიცია გამოიძახა. Როგორც თავად ამბობდა, მას ინფორმაცია ჰქონდა შესაძლო ძალადობაზე. Დღეს ხმაური დაიწყო ქართული ოცნების რეგიონული ვოიაჟი ბათუმის კონფერენციის დაწყებამდე მართველ პარტიას ნაციონალური მოძრაობის წევრები დაუპირისპირდნენ. ბათუმის თეატრთან ჯერ სააკაშვილის მხარდამჭერი ბანერები გამოჩნდა, შემდეგ იყო ხელით შეხება და პირველი დარტყმა, რასაც მასობრივი ჩხუბი მოჰყვა. Tumca incidenti maleve amoițura de conferențiat mșuidu itareba și gagzăl da ședegat kartul maoțne bambatum și regionului organizației ahalit auġdu Maria Ircea. Martueli gundi partiului șekrebis gamartuas mteli cu eglis maștabit kideu samuț de tormet locația zegegbaus. Oțne bismizani regionem și partiului activis gazlireba da orietas oț de otchizli sa parlamentul arceu nebistuis mzadeba. Fizicuri da pirispireba, Batumis dramatul teatrtan, naționaluri mozdraobis aktivistebis misluas mohva. Ex-prezidentis ert-ertma momkhrem, kartuli otsnebis tsevs jer sitqviari sheuratsqoba miaqena, shemdeg ki saxeshi gaartqa. Fizicuri da pirispireba soret amis shemdeg daiqo. Naționaluri mozdraobis aktivistebi martveli partiis regionuli konferentsiis daqebamde shenobastan Mikhail Saakashvilis banerebita da maisurebit mividnen. Mat shekhvedristvis khmaurit khelis sheshlas sades. Nu რომ დღეს მშვიდა ჩამობრძანებულან და აი რაღაც შეხვედრებს ატარებენ. Რატომ შემაგინა და რატომ მიწოდა ეს სიტყვა, რაც რისთვისაც მას მოხვდა ხელი. Გამოყარეს აქტივისტები, რომლებიც ყველაფრის მკადრებლები არიან. აქ არის პარტია ქართული ოცნების ყრილობა და ეს ხო ერთგვარი პროვოკაცია, რის გამოც დაინახეთ პირდაპირ გადავიდა ფიზიკურ ძალადობას. Ნაცმოძრაობის აქტივისტების ქმედება მიზანმიმართულ პროვოკაციად შეაფასა ქართული ოცნების აღმასრულებელმა მდივანმა. Მამუკა მდინარაძის თქმით, ოპონენტები მართველი გუნდის მომხრეების პროვოცირებას ყველა მიუღებელი ხერხით ცდილობენ. 500 ადამიანი რო არის პარტიული აქტივი მობილიზებული და იქ რომ ჯერ თვითონო ლიდერები არ შედება და 10 კაცს და 15 და 20 მიუშვებ, ამ ადამიანებს ხო რაღაცა სერიოზული პროვოკაციისთვის წირავ, რატო აკეთებენ ამას? Ჩვენ ყოველთვის მოუწოდებთ ჩვენ მომხრეებს, რომ არანაირ პროვოკაციას არ წამოეგონ, მაგრამ 500 აქტივისტთან 10 და 15 აქტივის რომ უშვებ, ესე იგი პროვოკაციის მიზანი თავშივე ჩანს. Რეგიონული კონფერენციები მართველმა გუნდმა ბათუმიდან დაიწყო. დღეს ბათუმის რაიონული ორგანიზაციის ხელმძღვანელად ქალაქის მოქმედი მერი აირჩიეს. პარტიის თავმჯდომარე დარწმუნებულია, რომ კონფერენციები და აქტივთან ხშირი კომუნიკაცია პარტიული ინფრასტრუქტურის გაძლიერებაში მნიშვნელოვან როლს შეასრულებს. ჩვენ გვქონდა დღეს ჩვენი პარტიის წევრებთან იმ საკითხებზე საუბრის საშუალება, რომელიც უკავშირდება ჩვენი ქვეყნის განვითარებას, ჩვენი ქვეყნის გარშემო მიმდინარე მოვლენებს და ეს შეასრულება, რა თქმა უნდა, სათანადოდ გამოვიყენეთ. ავირჩიეთ ბათუმში დღეს თავმჯდომარედ არჩილ ჩიქოვანი, ბათუმის მერი, ავირჩიეთ ბიუროს წევრები, გაგზავნდება კონფერენციები მთელი ქვეყნის მასშტაბით. Მოქალაქეების მიერ დაგისრებული ვალდებულებების შესრულება და რეგიონული ორგანიზაციის გაძლიერება. ეს ის საკითხებია, რომელსაც არჩილ ჩიქოვანი პრიორიტეტულად მიიჩნევს. ბათუმის მერი და პარტიული ორგანიზაციის არჩეული თავმჯდომარე ამბობს, რომ მზადაა თანაგუნდელებთან ერთად აქტიურად იმუშაოს. ქართული ოცნების ლიდერების თქმით, რეგიონული კონფერენციები 2024 წლის არჩევნებში
არჩევნებისთვის მზადების ერთ-ერთი კომპონენტია. Aktiv komunikacija și var, ჩვენს თანამოქალაქეებთან, ჩვენს პარტიულ აქტივთან, ბუნებრივია ჩვენი პარტიის გაძლიერებისათვის და ჩვენი პარტიის სიძლიერისათვის, იმ საარჩევნო დაპირებების და პროგრამების შესრულებისათვის. Დარწმუნებული ვარ, რომ ამ კონფერენციის შემდეგ ჩვენი პარტიული საქმიანობა ქალაქში ხარისხობრივად კიდევ უფრო მეტად გაძლიერდება და წარმატებები უნდა უსურვო ყველას. Არჩილ ჩიქოვანი იქნა არჩეული, ერთმათ იქნა ეს გადაწყვეტილება მიღებული, მინდა მას წარმატებები უსურვო. Ძალიან მნიშვნელოვანია პარტიის გაძლიერება, ძალიან მნიშვნელოვანია მომზადება 2024 წლის არჩევნებისთვის. 29 და 30 მარტს შეხვედრები აჭარის რეგიონის სხვა ქალაქებშიც ჩატარდება. ქართული ოცნება ქვეყნის მასშტაბით სულ 73 პარტიული კონფერენციის გამართვას და რაიონული ორგანიზაციების ხელმძღვანელების არჩევას გეგმავს. Premier-ministri დღეს ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის მონიტორინგის კომიტეტის თანამომხსენებლებს შეხვდა. Განხილვის მთავარი თემები იყო საქართველოსა და ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეას შორის არსებული თანამშრომლობის ძირითადი მიმართულებები და ქვეყანაში მიმდინარე რეფორმები. მთავრობის ადმინისტრაციაში გამართულ შეხვედრაზე ხაზი გაესვა საქართველოს საკითხებში. ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის მონიტორინგის კომიტეტის თანამომხსენებელთა კონსტრუქციულ მუშაობასაც. Საუბარი ასევე შეეხო რეგიონსა და მსოფლიოში არსებულ უსაფრთხოების გარემოსა და გამოწვევებს. Am contextul განიხილეს საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებული ვითარებაც. Dacă sunt premier-ministri Europarlamentului, se dechehati sau palatis prezident, ce am tarobis metaurma, Vladimir Glaus, Europarlatis prezident, este am de obaze danish na miulo, ce da mamul sakmen, bașit armate biusura. Ce a hodraze sau bari am gerat sau vacro, tirto bis gafarto, bas vacro bis liberalizația asta sa export obazre bis sakit hepșeho. Canihile sakartul sa nu este ție potențial de uțhoeli investore bisuis, cu ca nași arsebuli, hosakrali business garema. Hazica este o sakartul sa adgum de მდებარეობის მნიშვნელობას და ითქვა, რომ მნიშვნელოვნად იზრდება ქვეყნის რეგიონული სავაჭრო, ციფრული და სატრანსპორტო პოტენციალი. Ქსელურ სუპერმარკეტებსა და სასურსათო მაღაზიებში პირველად იმოხმარების პროდუქტებზე ფასდაკლებები გახშირდა. Სფეროს ექსპერტები ამბობენ, რომ ღირებულების კლების ტენდენცია სხვა პროდუქტებზეც აისახება. Შესაბამისი კონსულტაციები მთავრობასა და ბიზნეს შორის უკვე თვეზე მეტია მიმდინარეობს. ხელისუფლება სურსათზე ხშირ შემთხვევაში 100%-იანი ფასნაპატნიტით იყო უკმაყოფილო. Ფასების რეგულაციისთვის უახლოეს მომავალში ეკონომიკის სამინისტრო სამართლიანი ვაჭრობის შესახებ ახალ კანონპროექტსაც წარადგენს. Ვერ პროდუქტი არის ფასდაკლებები და საკმაოდ სერიოზული. Ციციბურა, შაქარი, ზეთი, ბრინჯი, პირველად იმოხმარების პროდუქტების გარდა ფასები სრულ ასორტიმენტსაც მცირდება. Მოქალაქეები ამბობენ, რომ ბოლო პერიოდში სასურსათო მაღაზიათა ქსელებსა და სუპერმარკეტებში ფასდაკლებები გახშირდა. კურიერის რესპონდენტების თქმით, სურსათი აქციების სახით დაბალი ღირებულების შენარჩუნება აუცილებელია. ხელმისაწვდომი და სასიამოვნო აღვლადო. Ის დიდი თანხა, რომელიც აი წინასაღდომო პერიოდში და ეს უკვე ცოტა მოგეშვება გულზე. მომხმარებლისი რა თქმა უნდა აუცილებელია, რომ იყოს მოლაპარაკება და ფასების დაწევა. Რაც ფასი დაიწევა, მომხმარებლის უფრო კაია. Თავრობასა და კომპანიებს შორის დაწყებული მოლაპარაკებების პირველი შედეგი სახეზია. Retail ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი ქსელურ მარკეტებში პირველადი მოხმარებისა და სხვა პროდუქტებზე ღირებულების კლების ტემპზე საუბრობს. Ამბობს, რომ სამუშაო პროცესი გრძელდება, რომ მომხმარებლებს დახლებზე უფრო შემცირებული ფასები დახვდეს. Მიმდინარეობს მუდმივი სამუშაო პროცესი მომწოდებლებთან, რომ კიდევ უფრო მეტი ფასდაკლებები და აქციები გაკეთდეს პირველადი მოხმარების პროდუქტზე და არა მარტო მასშტაბური გახდა, ასე ვთქვათ, ეს აქციები და სამომავლოდ რიტეილერები ცდილობენ და რიტეილერების მიზანს წარმოადგენს კონკურენტული ფასები და რაც შეიძლება უფრო მისაღები ფასები შესთავაზო მოხმარებლებს. იქიდან გამომდინარე, რომ კონკურენცია საკმაოდ მაღალი არის. Ვაღებთ პირველადი მოხმარების პროდუქტებს, სადღაც 20-30%-იან ფასდაკლებები აქვს სააქციო პროდუქტების შემთხვევაში. კონკურენციის სააგენტოში ამბობენ, რომ იმ პროდუქტების ჩამონათვალი, რაზეც აქციები მიმდინარეობს და ფასები შემცირდა, მრავალრიცხოვანია. Სასურსათო ბაზრის მოკლევა კი იმპორტის თვითღირებულებიდან საცალო ვაჭრობის ქსელში მიწოდებამდე და ფასდამატის გათვალისწინებით მოხდა. მრავალრიცხოვანი და მრავალფეროვანი პროდუქტების ჩამონათვალი, რაზეც მიმდინარეობს აქციები. Ეს არის შედეგი იმ პროცესისა, რომელიც დაიწყო თებერვლის დასაწყისში, მას შემდეგ რაც მაღალფასდამატებზე იქნა აქცენტი გაკეთებული საქართველოს პრემიერ-მინისტრის მხრიდან. Იყო არაერთი შეხვედრა ეკონომიკური გუნდის, როგორც იმპორტიორ დისტრიბუტორ კომპანიებთან, ასევე მსხვილ რიტეილ ქსელებთან. Მოძებნილი იყო რესურსი არსებული გარემოებების გათვალისწინებით, რომ ძირითადად დასახელების პროდუქტებზე ფასების კლება ყოფილიყო ხელშესახები.
Produktebze pasebi shemtsirebis autsileblobaze premierma mtavrobis khdomaze isaubra. Irakli Gharibashvilma tkva rom sursatse 70 da zog shemtkhovashi 100%-iani pasnamati daushvebeli da miughebelia. Mtavrobis metaurma ekonomikur gunds saketkhis shesavla da problemis gadaqra daavala. Premieris gadaqvatilebit ekonomiki saministro amzadebs kanon proekts, romelit samartliani vaqrobis shesakheb evro direktivas ekheba. Ექიმების პროტესტის მესამე დღე რესპუბლიკურ საავადმყოფოში დღეს თანამდებობები ერთმანეთის მიყოლებით კლინიკის დირექტორის ორმა მოადგილემ დატოვა. მიზეზი არც ერთი არ საუბრობს, ერთადერთი რასაც ამბობენ, კლინიკა საკუთარი განცხადების საფუძველზე დატოვეს. ქვეყნის ნომერ პირველ სამედიცინო ცენტრში მედიკოსების უმრავლესობა ჰოლდინგს, რომელშიც რესპუბლიკურის გარდა კიდევ 20 მეტი საავადმყოფოა გაერთიანებული, ისევ უნდობლობას უცხადებს. უცვლელია მოთხოვნების კლინიკის დირექტორის გადადგომა და რესპუბლიკურის რეაბილიტაციის პარალელურად მუშაობის გაგრძელება. Კლინიკურმა დირექტორმა თანამდებობა და სამსახური ერთად დატოვა. ვლადი პაპავა რესპუბლიკურ საავადმყოფოში დირექტორის მოადგილის პოსტსაც იკავებდა. კურიერთან სატელეფონო ინტერვიუში ექიმი წასვლის მიზეზად კლინიკაში ბოლო პერიოდში შექმნილ მდგომარეობას ასახელებს. პაპავასთან ერთად სამსახურიდან წასვლის გადაწყვეტილება დირექტორის კიდევ ერთმა მოადგილემ შორენა კიცმარიშვილმაც მიიღო. Იგასტურებთ, რომ დავტოვე პირადი განცხადების საფუძველზე. კლინიკაში შექმნილი მდგომარეობიდან გამომდინარე, იძულებული გახდი, რომ დამეტოვებინა თანამდებობა. Მე, როგორც კლინიკური დირექტორი, მოვალე ვიყავი ყოველთვის დამცვა ჩემი თანამშრომლების მომუშავე მედპერსონალს. Მე არასდროს არ ვიყავი, რომ რაღაცაში ჩართული მე ვიყავი, ჩვეულებრივად ჩემი კოლექტივის გვერდით. Რესპუბლიკურ საავადმყოფოში ექიმების პროტესტი უკვე მესამე დღეა გრძელდება. მედიკოსების საინიციატივო ჯგუფმა ერთობლივი მორიგი განცხადება შეიმუშავა და დღეს უკვე სამედიცინო ჰოლდინგს გამოუცხადა უნდობლობა. უცვლელია მოთხოვნებით თანამდებობა დატოვოს დირექტორის მოვალეობის შემსრულებელმა ზაზა ავალიანმა და კლინიკის რეაბილიტაციის პარალელურად იმავე შენობაში მუშაობის გაგრძელების საშუალება ჰქონდეთ. Практикулат холдинги вегар мартავს ситуациас клиникаში, вегар мартავს ჩვენს კლინიკას და ვითხოვთ უკვე რომ სასწრაფოდ მოხდეს სამინისტროს მხრიდან უფლება მოვალეობის პირის დანიშნა პირველ რიგში კლინიკაში და მიიღონ გადაწყვეტილება ან ჰოლდინგის ხელმძღვანელობის შესაძლებლობა კავშირებით ან თქვათ ჩვენი კლინიკის დამოუკიდებელი ფუნქციონირებასთან დაკავშირებით. Სამწუხაროდ კლინიკა გადავიდა თვით ლიკვიდაციის რეჟიმში, რეჯირობით წვანან პაციენტები, მათ ესაჭიროება სხვადასხვა დანიშნულების მედიკამენტები, საუცილებელია დამოწმება. Ფაქტი ერთია, რომ ადმინისტრაციის არც ერთი წარმომადგენელი პარასკევის შემდეგ ჩვენ თვალით აქ არ გვინახავს. მედიკოსებს უკვე რამდენჯერმე უპასუხეს ჯანდაცვის სამინისტროდან. ზურა ბაზარაშვილი ამბობს, რომ რეაბილიტაციის პარალელურად იმავე შენობაში მუშაობა შეუძლებელია. მინისტრი მედპერსონალს სხვა კლინიკაში გადაყვანას და ხელფასით უზრუნველყოფას პირდება. რესპუბლიკური საავადმყოფოს ექიმები კი ფიქრობენ, რომ ამ რაოდენობის თანამშრომლის დასაქმება სამინისტრო ვერ მოახერხებს. Ძალიან ეჭვს ბადებს 1000 ადამიანის დასაქმება და სამწლიანი პროგრამის განმავლობაში სანამ აქ რეაბილიტაცია და ახალი შენობა აშენდება ხელფასის შენარჩუნება. იცით როგორ ის დაბეჭდილება რჩება რომ ჩვენს ყოველ გამოწვევაზე იმ წუთას მოფიქრებულ პასუხს ვიღებ. ჯანდაცვის უწყებამ ექიმებს დღეს კიდევ ერთხელ უპასუხა. ილია ღუდუშაური ამბობს რომ რეაბილიტაციის შემდეგ რესპუბლიკური საავადმყოფო თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი იქნება. ჯანდაცვის მინისტრი კლინიკის ახალ კონცეფციას მომდევნო კვირას მედპერსონალს თავად წარუდგენს. სამინისტრომ მიიღო გადაწყვეტილება, რომ ძველი რესპუბლიკურის ტერიტორიაზე ახალი 500-წოლიანი სამედიცინო დაწესებულება აშენდეს, რომელიც იქნება მაღალტექნოლოგიური და ერთ-ერთი საუკეთესო კლინიკა საქართველოში. გააკეთა განცხადება პრემიერ-მინისტრმაც და მინისტრმაც იმასთან დაკავშირებით, რომ ის სამედიცინო პერსონალი, რომელიც დღეს რესპუბლიკურ საავადმყოფოში მუშაობს, არ დარჩება ხელფასის გარეშე იმ პერიოდში, როდესაც მშენებლობა იქნება. რესპუბლიკურ საავადმყოფოში მიმდინარე პროცესებს მთავრობის მეთაური გამოეხმაურა. პრემიერი სამედიცინო პერსონალის მღელვარების საფუძველს ვერ ხედავს. ირაკლი ღარიბაშვილმა ურთიერთ გამომრიცხავი ინფორმაციების გავრცელებას მიზანმიმართული ტყუილი და საზოგადოების შეცდომაში შეყვანის მცდელობა უწოდა. პრემიერმა თქვა, რომ კლინიკის არცერთ თანამშრომელს სამსახურის დაკარგვის საფრთხე არ ემუქრება.
Israelში პოლიტიკური კრიზისი გრძელდება მიუხედავად იმისა, რომ პრემიერმა ნეთანიაჰუმ სასამართლოების შესახებ სადავო კანონპროექტის განხილვას ზაფხულამდე გადადო ქვეყანაში საპროტესტო აქციები არ წყდება. Მოსახლეობა უკმაყოფილოა, რადგან მთავრობის მეთაურმა კანონი არ გააუქმა. Შესაბამისად, ისრაელის დიდ ქალაქებში კვლავ მასობრივი დემონსტრაციები და გაფიცვებია დაანონსებული. Benjamin Netanyahu s-a criticat în politicul oponentului său, premier Brals Drois Mogebaši Zdeben. Matigan Tchadebit Netanyahu s-a pulat de politicul Gupepșoris Consensus Smirceva, de s-a samartlobis ca un proiect din Parlament și Gansa Hilulat Gatana Mainzurs. Hauhiki s-au cucea și Gansa Hilulat MZDBS, Bolots Lobis Ganolobaši Israel și Olaze Grma, politicul Crisia Romilțara Vinicius Rogorda Suldeba. Samokalo comi arunde daitsko, ce-n vart crizisis procesi, rat ce-n șoris urtiertoba saptresuk, nism scausi crizisi, hoela ce-n ganiskan pasuhism gebliam okmedeba sitros. Ce-n vem hrobit sa samarto sistema și auțile belit sulebe bișeta nasta șesat lebe scauhtit romamas, parto consensusis kzit mi vahtiot. Gadav scute gadav do canon proiectis meoreda mesame mosmena knesetis mim dinare sesia zerom amguarad, condestro mi vahtiot parto თანხმობას კნესეთის მომავალი სესიის წინ. Მასშტაბურმა პროტესტმა ისრაელის პრემიერ-მინისტრი ბენიამინ ნეთანიაჰუ აიძულა სასამართლო სისტემის რეფორმა შეეჩერებინა. თუმცა პრემიერის ოპონენტებს მისი განცხადების არ შეერთდა და მიაჩნიათ, რომ ეს მხოლოდ დროის მოგება და პოლიტიკური ხრიკია. თუ ის პოლიტიკური მანევრის გაკეთებას შეეცდება, ნახავს ისრაელის ათასობით პატრიოტ მოქალაქეს, რომლებიც მზადარიან იბრძოლონ დემოკრატიისთვის და იქცნენ ქვეყნისთვის დამცავფარად. თუმცა თუ მთავრობა წარმართავს ნამდვილ სამართლიან დიალოგს, ჩვენ შევძლებთ გამოვიდეთ ამ კრიზისული მდგომარეობიდან უფრო ძლიერები და ერთიანები. Opoziției მსგავსად Netanyahu-ს სიტყვით გამოსვლა მკითხვები გააჩინა მოსახლეობაშიც. Ისრაელის მოქალაქეების დიდი ნაწილი კანონპროექტის განხილვის გადადებით უკმაყოფილოა. ისრაელში დემონსტრაციები მთელი ღამის განმავლობაში გაგრძელდა, რაც საბოლოოდ პოლიციასთან შეტაკებაში გადაიზარდა. Ჩვენ დასაწყისშივე ვთქვით, რომ კანონმდებლობის დროებითი შეჩერება არ არის მისაღები, ეს არასაკმარისია. Ჩვენ მოვითხოვთ, რომ კანონმდებლობის განხილვა შეწყდეს და მოხდეს ისტორიის ნაგავსაყრელზე. Israelis premieris mimartva dadebitat shiapases tetr sakhshi, sadats kidev ertkhel aghnishnes, rom Amerikis Sheertebuli Shtatebis mkhardajera Israelis usaptkhoebisa da demokratiisatmi urqevia. Ჩვენ მივესალმებით ბენიამინ ნეთანიაჰუს განცხადებას, როგორც შესაძლებლობას შევქმნათ დამატებითი დრო და სივრცე კომპრომისისთვის. Ჩვენ მოვუწოდებთ ისრაელის ლიდერებს, იპოვონ კომპრომისი, რაც შეიძლება მალე. Politicuri manevrit u consensusis miqzevis mstdeloba, rasamsakhureboda Netanyahu's mimartva. Am kitkvaze analitikoseps pasufis gatsema uchirt, tumtsa mati didi natsili miichnevs, rom premierma gaketebuli ganzkhadebit mtavrobis metauris tanamdeboba sheinarchuna. Netanyahu precedento krizisis tsinashi aghmochta, mtavrobis dghis tsesrigi am sakitkhze ukve kitkhvis nishnis kvesh dgas, isits utsnobia shezlebs tu ara Netanyahu sheinarchunas posti. Tuli satkmelia ra moxteba amis shemdeg, tumtsa ფაქტი ერთია, თუ პრემიერი ამ კანონზე უარს არ ითხვის, ხალხი მასშტაბურ პროტესტს გააგრძელებს. Საყოველთაო გაფიცვამ და მასშტაბურმა პროტესტმა ქვეყნის პარალიზება გამოიწვია. ისრაელი ბოლო წლების განმავლობაში ერთ-ერთ ყველაზე სერიოზულ პოლიტიკურ კრიზისს განიცდის. სადაო რეფორმა უზენაესი სასამართლოს მთავრობის მიერ მიღებული კანონების შეჩერების უფლებას უზღუდავს. მთავრობისთვის კი მოსამართლეების შერჩევის პროცესში უფლებამოსილებას ზრდის. Rustaveris popularului show Samquan Sakaki Khorava sahelobis premia miainjes. Patagulia shuma Gildo William Shakespeare-is Venetsial vacharshi shesrulebuli rolis gamo miigo. Komikuri personazhebis shemdeg Rustaveris akademiuri teatris msakhiobma sheilogis tragikuli roli moirgo, romelis imdena tsarmatebuli aghmochda, rom Patagulia shuls Khoravas premiastan ertad teatraluri sezonis sauketeso namushevris prizits miutana. Teatraluri საზოგადოების უმაღლესი ჯილდო თელაველ გულიაშვილს თელავის თეატრის სცენაზე გადასცეს. Დაჯილდოების ცერემონია თამაშ ჭილაძის ნაწარმოების ლიბიდოს მიხედვით დადგმული სპექტაკლის შემდეგ გაიმართა. Ორივე ღონისძიება თეატრის მსოფლიო დღეს მიეძღვნა. Მინდა ყველას მოგილოცოთ, მიულოცო პაატა გულიაშვილს ეს დიდი წარმატება. დაიმსახურა აკაკი ხორავას სახელობის პრემია. Pata Guliashvili, ერთ-ერთი პირველი მსახიობია, რომელსაც 44 წლის ასაკში აკაკი ხორავას სახელობის პრემია მიენიჭა. Ხელოვანთა პროფესიული დაჯილდოების ცერემონიალზე წარმატება უილიამ შექსპირის ვენეციელ ვაჭარში შეილოკის პერსონაჟის შესრულებით მოიპოვა.
Amave spectacolul მთავარი როლის საუკეთესო შესრულებისთვის რამდენიმე თვის წინ თეატრალური სეზონის საუკეთესო ნამუშევარის გამარჯვებულიც გახდა. რუსთაველისა და თელავის თეატრის მსახიობი მაყურებელმა კომიკური პერსონაჟებით შეიყვარა. თუმცა ვენეციელ ვაჭარში პაატა გულიაშვილმა სრულიად სხვა ხასიათის ტრაგიკული როლი მოირგო, რამაც არაერთი წარმატება მოუტანა. Ურთულესი როლია, ებრაელი არის, რომელიც წინააღმდეგ არის მთელი ქალაქი. Საკუთარი შვილის კი არ არის ინდივიდუალური საქმე, ეს არის გუნდური თამაში და შესაბამისად ჩათვალეთ, რომ თეატრმა აიღო გუნდური მსოფლიო ჩემპიონის ტიტული. თეატრალური საზოგადოების უმაღლესი ჯილდო პაატა გულიაშვილს თელავის თეატრის დიდ სცენაზე გიორგი გეგეჩკორმა და ვანო იანტბელიძემ გადასცა. Ეს განსაკუთრებული ჯილდო თეატრალური საზოგადოების სახელობითი პრემია არის რამოდენიმე. Da, ეს განსაკუთრებულ შემთხვევაში გაიცემა, ეს ან ღვაწლისთვის, ან რაღაცა შემოქმედებითი წარმატებისთვის კონკრეტული და ამ შემთხვევაში ბატონ პაატას გადაეცა შეილოკის როლის შესრულებისთვის. Თელავის თეატრში დაჯილდოვება სპექტაკლის პრემიერის შემდეგ გაიმართა. მაყურებელმა თამას ჭილაძის ნაწარმოები ლიბიდო ნახა, რომელზეც რეჟისორმა გოგი ჩაკვეტაძე მიმუშავა. დღეიდან კომედიას მაყურებელი თელავის აფიშაზე მუდმივად იხილავს. Ეს არის ერთი ქალის თავგადასავალი, პრიმადონასი, ოპერის მომღერალის, რომელიც მოხვა კატასტროფაში, მოხვა რეანიმაციაში, თავი გარდაცვლილი გონია და აღმოჩნდება, რომ თურმე ძუხილი, განცდები, რაღაცები იყო ამაო, გამოიღვიძებს, გადარჩება. Da, da, na ce lucru și gândit ați câteva măcure belli n-a fost. Aris a se utcuat n-a hebrat monospectacli, riscam o să le bat mi-a cam de arconie, dar și să vă mizat cam micir de ghidat mușalba. Magram picroprom cargat mi-o măcure belma. Tris bolos telavis teatris țin, sahiob nona humarașului svarsplavi sa zaimut ca ihsna. Am gonit zebastan ertat spectaclis premiera ta paata guliașului stis umaglesi gildos miniceba teatris msopliot hesmiet zhuna.